მოგესალმებით, მე მქვია სალომე და ეს არის ალტას ვიდეო ბლოგი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ Black&Decker-ის გამორჩეულ პროდუქტებზე, კერძოდ კი მტვერსასრუტებზე, რომლებიც გამოგადგებათ სახლში თუ მანქანაში დასუფთავების პროცედურების ჩასატარებლად. მანამდე კი მოკლედ გიამბობთ კომპანიის ისტორიის შესახებ. კომპანია Black&Decker-ი დაარსდა ამერიკის შეერთებულ შტატებში 1917 წელს. მათი პირველი პატენტი ხელის ბურღი, ეგრეთ წოდებული დრელი იყო. წარმატებული საქმიანობის შედეგად მათ ფართოდ გაზარდეს ასორტიმენტი და 1984 წელს შეისყიდეს General Electric-ი, კომპანია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი უმსხვილესი საყოფაცხოვრებო ტექნიკის მწარმოებელი იყო. რატომ საუბრობთ ამდენს კომპანიის შესახებ? საუკუნეზე მეტი გამოცდილების მქონე კომპანია, ზედმიწევნით აქვს შერჩეული ყველა ის ძრავი, ელემენტი, რედუქტორი თუ პლასტმასის ხარისხი, რომელსაც ის იყენებს. სწორედ ამიტომ მათი უმაღლესი ხარისხის პროდუქცია ხანგრძლივი გამოცდილების შედეგია. პროდუქტი, რომელსაც ახლა განვიხილავთ, არის ორთქლის საწმენდი. არაგერიოთ მტვერსასრუტში, რადგან ეს მოწყობილობა ორთქლის საშუალებით წმენს იატაკს და სხვა ზედაპირებს. წყლის კონტეინერი 380 მილილიტრია და გათვლილია 11 წუთიან უწყვეტ მუშაობაზე. მისი შიდა ფილტრი იცავს 1300 ვატიან ძრავს ნარჩენების მოხვედრისგან. 4-მეტრიანი სიგრძის კაბელის დახვევის სისტემა კი ექსპლუატაციას უფრო კომფორტულს ხდის. სამუშაო ზედაპირის კომპაქტური ზომები გეხმარებათ შეახტვეთ ყველაზე რთულად ხელმისაწვდომ ადგილებშიც კი, მაგალითად ავეჯის ქვეშ და კუთხეებში. საწმენდი ნაჭერი ფხიწებზე მაგრდება, გათვლილია 100 გარეცხვაზე, სარეცხი მანქანის 60 გრადუსიან რეცხვის რეჟიმზე. მოყვება დამატებითი თავი, ნეილონის ჯაგრისი სხვადასხვა ზედაპირის დასამუშავებლად. მივედით ორთქლამდეც. ორთქლის გენერატორი ჩართვიდან 30 წამს შეიწყებს ფუნქციონირებას. ცხელდება 100 გრადუსამდე, რაც კლავს მიკრობების და ბაქტერიების უმრავლესობას ყველანაირი ხსნარის გამოყენების გარეშე, მხოლოდ წყლისა და ორთქლის მეშვეობით. კომპლექტაციაში მოყვება მხოლოდ ერთი ნაჭერი, თუმცა შეგიძლიათ მისი ცალკე შეძენაც. გავითვალისწინოთ ისიც, რომ იატაკის მოწმენდის დაწყებამდე უმჯობესი იქნება მისი მოსუფთავება. საწმენდი მაღალი ხარისხის მასალისგან არის წარმოებული, მსუბუქია სულ რაღაც 2 კილოგრამამდე და ამავდროულად ფუნქციური და მოსახერხებელია. ერთი სიტყვით შეძენათ ნამდვილად ღირს მათთვის, ვისაც სახლის დალაგების გამარტივება სურს. Black&Decker-ის მომდევნო პროდუქტი, რომელიც კიდევ უფრო ფუნქციური და უნივერსალურია, არის ეს მტვერსასრუტი. დიდი ზომის შეფუთვაში გვიდევს ინსტრუქცია, სადგურის სამაგრები, თავად სადგური, რომელიც რამდენიმე ნაწილისგან შედგება, დამატებითი ჯაგრისი, ხელსაკიდი, რომელიც ზომაში იზრდება. ელემენტი ძლებს დაახლოებით 1 საათამდე, ხოლო დატენვა სჭირდება 5 საათი სპეციალურად განკუთვნილ სადგამზე. თავად მტვერსასრუტი 4 კილოგრამამდე იწონის. ის აქვს პატარა ბურბლები და მოტორიზებული ჯაგრისი, ჩართვა გამართვას თქვენ აკონტროლებთ. ჩვეულებრივი ჯაგრისი ჰაერის ცირკულაციის მეშვეობით მოძრაობს. კორპუსი საკმაოდ მკვრივია, ერგონომიული, პლასტიკის მილი ერთდება გვერდიდან და შეგიძლიათ მარტივად გამოერთოთ და გამოიყენოთ საჭიროებისამებრ. რთულად ხელმისაწვდომ ადგილებში მტვერსასრუტის მთელი ბლოკი შეგიძლიათ მოხსნათ და გამოიყენოთ ცალკე. უკეთდება სხვადასხვა თავი. ქამრის მეშვეობით, რომელიც ასევე კომპლექტაციაშია, შეგიძლიათ ჩამოეკიდოთ მხარზე და ისე გამოიყენოთ. მტვერსასრუტი ხდება პატარა და კომპაქტური. მოწყობილობა იშლება ორ ნაწილად, ფილტრის და ელექტროელემენტებად. ფილტრის 1-ლიტრიანი კონტეინერი ციკლონის ტიპისაა, ავტომატური დატკეპნის ფუნქციით, რაც იძლევა 3-ჯერ უფრო მეტი თავზებადობის საშუალებას. კონტეინერი მარტივად იხსნება და ირეცხება. ორმაგი ფილტრი შრება 12 საათში. გააჩნია ანტიალერგიული მახასიათებლებიც. მართვის პანელი სენსორულია, ჩართვის ხელა კი მექანიკური, ელემენტის ინდიკატორი და შეწოვის სიმბლორია ეკრანზე. შეგვიძლია აღირჩიოთ ავტომატური ამოცნობის ჭკვიანი რეჟიმი, რომელიც თავად ამოიცნობს ზედაპირს და შესაბამისად დაიწყებს ენერგიის მოხმარების შემცირებას. ზედაპირის იდენტიფიკაცია ხდება 20 წამში და მტვერსასრუტი იცვლის პარამეტრებს და სიმძლავრეს. რაც შეეხება კომპლექტაციაში არსებულ ჯაგრისებს, დამატებითი ჯაგრისი რთულად მისაწვდომი ადგილებისთვის, 3-1 ჯაგრისი ვიწრო ადგილებისთვის იშლება რბილი ავეჯის ჯაგრისად, ტელესკოპური გადამყვანი, რომელიც იშლება და უფრო გრძელი ხდება. მტვერსასრუტი საკმაოდ ჩუმია, მაქსიმალურ სიმძლავრეზეც კი აქვს LED განათება, ჩქვენი მტვერსასრუტი Black&Decker-ისგან გამოირჩევა უნივერსალობით და თავისი სიმსუბუქით, სიმძლავრის და პრაქტიკულობის გამო გამოადგება ყველას, ცხოველების პატრონებსაც კი. ბოლო პროდუქტი, რომლის განხილვაც გვსურს, არის Black&Decker-ის ხელის პორტატული მტვერსასრუტი, რომელიც ერთდება ავტომობილის 12 ვოლტიან შესაერთებელზე.
მოდით გავერკვეთ მის კომპლექტაციაში. გვაქვს მილი, 30 სანტიმეტრიანი გადამკვანი, მტვრის ამგროვებელი, ჩანთა, ერთი ჯაგრისი. თავად მტვერსასრუტს, როგორც Black&Decker-ის დანარჩენ პროდუქციას, აქვს 24 თვიანი გარანტია. მტვერსასრუტის წონა არის სულ რაღაც 2 კილოგრამი, რაც მოსახერხებელია ხანგრძლივი გამოყენებისას. აქვს 5 მეტრის სიგრძის კაბელი, რაც გაძლევთ მანქანის გარშემო მოძრაობის თავისუფლებას. მარტივად იშლება და იწყობა, შიგნიდან 400 მილილიტრიანი მტვრის კონტეინერია შემგროვებელი ფილტრით, აქვს ერთი ღილაკი მექანიკური ჩართვა გამორთვის. მუშაობის დროს საკმაოდ ძლიერია თავისი ზომისთვის. ამ მტვერსასრუტის ცდის შემდეგ შეგოსრებათ წარმოდგენა მანქანის მტვერსასრუტებზე. ავტომობილის რეგულარული დალოგების შემთხვევაში შეამჩნევთ უფრო მეტ სისუფთავეს, რომელიც ჰაერსაც კი დაიტყობა. რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ, რომ მუშაობისას მანქანა დაქუქილ მდგომარეობაში დატოვოთ. ეს მოწყობილობები არის ფუნქციური პროდუქტები გამოცდილი და სანდო ბრენდისგან. შეგახსენებთ, რომ Black&Decker-ის ნებისმიერ პროდუქტს აქვს 2-წლიანი გარანტია. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის, არ დაგავწყვეთ გამოიწეროთ ჩვენი არხები სოციალურ მედიაში. მეკითხებით გემშვიდობებით. ნახვამდის.